გადაცემის ამ ნაწილში სხვა თემაზე ვილაპარაკებთ. სხვას ვუძახი, თორემ მნიშვნელობით შეიძლება კი არა და ყველაფერს ჭარბობდეს, თუმცა არის რაღაც პროცესები, დინამიკა გვითხრევს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გრჩება დროებით, მაგრამ მაინც ყურადღების მიღმა. უჩა ნანუაშვილი, ადამიანის უფლებათა ცენტრის პროექტის დირექტორი, ყოფილი სახალხო დამცველი, გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობის, ბატონო უჩა. დილამშვიდობის, მივესალმები რადიოს მენეჯმენტის მოწვევისთვის. და ჩვენ მსმენელს ვეტყვით, რომ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვუბრუნდებით კვლავ საქართველოში ომით დაზარალებულთა საკითხს. იმ ადამიანებისა ერთია იყო დაზარალებული და მეორე ის, რომ შენ არ გქონდეს შესაბამისი სტატუსი. შენ არ გთვლიდნენ ასეთად, შეიძლება ასე ვთქვათ, ხომ, იურიდიულად. მაგრამ უჩა ვიდრე ამაზე შევუდგებოდეთ და ნიქოზის პრობლემაზე, ნიქოზელების საუბარს, მინდა თქვენი სტრასბურგში ბოლოდროინდელი ყოფნის შესახებ გვითხრათ, რომელიც თან სდევდა, თუ ემთხვეოდა, თუ არ ვიცი როგორ დავარქვა, აი რუსეთის საკითხის გადაწყვეტა საპარლამენტო ასამბლეის მიერ, რამაც გამოიწვია პროტესტიც, იმედგაცრუებაც, ვიღაცის შეიძლება სიხარულიც ალბათ, რადგან ამ მხარდაჭერა იქ იყო. და გამოაჩინა კიდევ ერთხელ პრობლემა, რომელზეც ჩვენ სულ ლაპარაკობთ და კიდევ ვილაპარაკებთ, პრობლემა რაც არის გამოჩინა ის, რომ საქართველოსთვის არ არის ეს გამოწვევა მხოლოდ რუსეთის ზეგავლენა, ის ბერკეტები, რასაც რუსეთი იყენებს, რომ ეს გამოწვევა არის შუაგულ ევროპაშიც. დიახ, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ იყო სამწუხარო შემთხვევა, შეიძლება ითქვას, რომ იყო სამარცხვინო ფურცელი ევროსაბჭოს ისტორიაში, როდესაც მოხდა რუსეთისთვის ხმის უფლების დაბრუნება, ანუ სანქციები შეჩერდა. რა თქმა უნდა, ამით უმეტეს, როცა 5 წლის წინ, როდესაც მოხდა სანქციების დაკისრება, მას შემდეგ რეალურად არაფერი შეცვლილა. რომ შეგახსენოთ, ეს მოხდა სწორედაც, რომ უკრაინის ომის შემდეგ, ყირიმის ანექსიის, აღმოსავლეთ უკრაინის ოკუპაციის შემდეგ, როგორც იქნა საერთაშორისო თანამეგობრობა შეთანხმდა იმაზე, რომ რუსეთი იყო აგრესორი და გარკვეულწილად სანქციები ევროსაბჭოს უნდა გამოეყენებინა სწორედ ამ აგრესორი სახელმწიფოს წინააღმდეგ და ეს ნამდვილად წლების განმავლობაში ეს სანქციები მუშაობდა. მე ვფიქრობ, რომ რუსეთს დღემდე და ჩვენი მიზანიც სწორედ ეს იყო ამ ვიზიტის, ჩვენ მანამდე სანამ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული, მანამდე ჩავედით სტრასბურგში, ქონდა შეხვედრები არაერთ დელეგაციასთან ევროსაბჭოში, ასევე ქონდა საიდუმლო ღონისძიება, სადაც ვცდილობდით უკრაინელ და რუს უფლებადამცველებთან ერთად იმის დამტკიცებას, რომ სამწუხაროდ დღემდე არაფერი არ არის შეცვლილი. პირიქით, რუსეთი კვლავ აგრძელებს აგრესიულ პოლიტიკას, არა მხოლოდ რეგიონების ოკუპაციას, არამედ უფრო და უფრო მატულობს მათი მსხვერპლთა რიცხვი. ცალკე პრობლემა არის ის, რომ რუსეთი არ ასრულებს ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებს, მათ შორის იგივე საქართველოსთან დამოკიდებულებაში. ხო, ჩვენ გვახსოვს მაგალითად ფაქტი 2006 წლის, როდესაც 5000-მდე ეთნიკურად ქართველი იქნა გამოძევებული და ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს გადაწყვეტილება ევროსასამართლოსი, რომელიც არ არის ასევე აღსრულებული და ასევე სხვა ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ რუსეთი სამწუხაროდ კვლავ არღვევს საერთაშორისო სამართლით გარანტირებულ ნორმებს და რეალურად არ ასრულებს საკუთარ ვალდებულებებს, მით უმეტეს ევროსაბჭოსთან დაკავშირებით. როდესაც ვსაუბრობთ ევროსაბჭოზე, რატომ არის ეს განსაკუთრებული ჩვენთვის? იმიტომ რომ ამის უკან არის ევროპული კონვენცია ადამიანის უფლებების, არის ევროსასამართლო, ევროსაბჭო არის განსხვავდება სხვა ევროპული სტრუქტურებისგან, იმიტომ რომ მისი ფუძემდებლური პრინციპი სწორედ არის ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა და როდესაც ჩვენ ვერ ვხედავთ ვერც ერთ ნაბიჯს წინ გადადგმულს რუსეთის მხრიდან, ან თუნდაც გარკვეულ წინაპირობას, რომ კონდეს გარკვეული იმედი იმის, რომ რუსეთი მომავალში ეცდება ხომ გარკვეული საკითხების შეცვლას და გარკვეული თემების ასე თქვათ გადახედვას და როცა არ არსებობს ასეთი წინაპირობა და ხდება მისი უპირობო დაბრუნება, მაშინ რა გზავნილია ეს იმ ათასობით ადამიანისთვის, რომელიც დაზარალდა ამ პოლიტიკით, რომელიც არის მსხვერპლი და რეალურად საქართველოშიც, უკრაინაშიც ათასობით, 10,000-ობით ადამიანია რუსეთის ამ პოლიტიკის მსხვერპლი. ხო, მაშინ რას უგზავნის ევროსაბჭო ამ ადამიანებს? ეს იყო ჩემი მთავარი კითხვა საპარლამენტო ასამბლეის მისამართით და სამწუხაროდ მე ამაზე პასუხი ვერ მივიღე, გარდა იმისა, რომ იყო გარკვეულწილად დაპირებები, რომ მომავალში რუსეთი უფრო მეტად იქნება ჩართული გარკვეული საკითხების მოგვარებაში, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ამ ზღაპრების ნამდვილად არ გვჭირდა. ჩვენი მიზანი მთავარი იყო, რომ
ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვეყენებინა ის საკითხი, ის პრობლემები, რომელიც საქართველოში დგას რუსეთის ოკუპაციის შემდეგ, ასევე უკრაინაში და სწორედ ვეცადეთ, რომ ის სურათი მთლიანად, რომ არა მხოლოდ რამდენიმე წლის წინ ჰქონდა ადგილი ადამიანის უფლებების მასობრივ დარღვევებს, არამედ ეს პროცესი გრძელდება დღესაც კი ადგილი აქვს ადამიანთა მკვლელობებს, გატაცებებს, სოციალ-ეკონომიკური უფლებების ხელყოფას და ამ შემდეგ და ეს პრობლემები რომ კვლავ გრძელდება, სწორედ ეს იყო ამის ჩვენება იყო ჩვენი მთავარი მიზანი და მე ვფიქრობ რომ ეს შევძელით, თუმცა რა თქმა უნდა სანქციები მაინც მოხსნილია რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთი არის სრულუფლებიანი წევრი ევროსაბჭოსი და შესაბამისად ეს ჩემი აზრით არის სწორედაც რომ წახალისება იმის რომ რუსეთი კვლავ გააგრძელებს მსგავს პოლიტიკას, ანუ ის დაუჯელობის პოლიტიკა, მე ვფიქრობ, რომელიც წლების განმავლობაში რუსეთის მხრიდან წარმოებდა, დღემდე გრძელდება და სამწუხაროდ ასეთი ავტორიტეტული ორგანიზაციაც კი ძალაუნებურად ხელს უწყობს ამ პოლიტიკის განხორციელებას. ხო, სიგნალზე მეტია ნამდვილად, ეს არის სურათი. ვთქვათ პირდაპირ დიაგნოზი მდგომარეობისა, ამ მდგომარეობაშიც არის მინიმუმ ეს ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, მთელს ევროპას რომ არ გადავწუდეთ. თუმცა მთელს ევროპას რაც ეხება და იმის მიღმაც ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ უფრო აჩვენებს მკაფიოდ იმას თუ რამდენად საჭიროა გაერთიანება ადამიანების სამართლიანობისთვის ბრძოლაში და ვგულისხმობ არა მხოლოდ ცალკეული ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნების ძალისხმევის გაერთიანებაც, რაც სამწუხაროდ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ ვერ აჩვენა. და ჩვენ ვიცით ასევე და სულ მალე დღეს გამოვაქვეყნებთ ინტერვიუს გერმანელ მკვლევართან, რომელიც პრობლემად ხედავს იმას, რომ თავად ქვეყნის შიგნით, მაგალითად გერმანიის მაგალითზე ლაპარაკობს, არ არის მკაფიო პოზიცია ქვეყნის მთავრობის იმაზე, რასაც რუსეთი აკეთებს და რა როლსაც ასრულებს და კონკრეტულად ლაპარაკობს რუსეთის მედიის, როგორც იარაღის გამოყენებაზე, მათ შორის გერმანიაში რამდენიმე ქვეყანაში, ევროპის და გერმანიაში კონკრეტულად ძალიან ცუდი გაგებით, მაგრამ შთამბეჭდავია ის სურათი, რასაც აღწერს გერმანელი მკვლევარი და დღეს შეგეძლება დღის მეორე ნახევარში ამ ინტერვიუს ნახვა ჩვენს საიტებზე. და ვაგრძელებ გადაცემას, ბატონო უჩა, თქვენი მოწვევის ძირითადი, ასე ვთქვათ, მიზეზი რაც იყო, ეს არის საკითხი, რომელიც ნიქოზელებს უკავშირდება ადამიანებისთვის, რომლებიც ომით დაზარალდნენ და ომის, ასე ვთქვათ, ფორმალურად დასრულების შემდეგ კვლავაც დაემატა მათ რიგებს დაზარალებული ადამიანები, რომლებიც ვერ იღებენ სტატუსს, შესაბამისად ვერ იღებენ ვერანაირ კომპენსაციას, იმიტომ რომ იმ ზარალს ვერაფერი ვერ აანაზღაურებს. რა ვითარება, რასთან გვაქვს საქმე, ვისი პასუხისმგებლობაა რუსეთის შემდეგ? რა თქმა უნდა, რუსეთზე ვსაუბრობთ და არის რა თქმა უნდა მთავარი მხარე, მაგრამ მეორეს მხრივ პრობლემა ასევე მდგომარეობს იმაში, რამდენად ეფექტურად მუშაობს ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურები, თუნდაც დაზარალებულებთან მიმართებაში. ჩვენ შევხვდით ადგილობრივ მოსახლეობას ზემო ნიქოზში განსაკუთრებით, სადაც ათეულობით ოჯახი დღემდე ელოდება დაზარალებულის სტატუსს. მათი დიდი ნაწილი ამბობს, რომ ომის შემდეგ მოხდა მათი გამოკითხვა ომთან დაკავშირებით საკითხებზე, მოხდა გარკვეულწილად მხოლოდ იმ მოსახლეებისთვის კომპენსაციის გადახდა, რომელთა სახლებიც დაიბომბა ომის დროს, და ასეთი არის იქ რამდენიმე სახლი, თუმცა ფაქტობრივად მთელი სოფელი არის მსხვერპლი ომის, მოგიხსენებათ, რომ სწორედ ნიქოზი არის ესაზღვრება პირდაპირ უკვე ცხინვალს და შესაბამისად საომარი მოქმედებები სწორედაც რომ მიმდინარეობდა ამ სოფლის ტერიტორიაზე, ეს ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაზარალებული დასახლებული პუნქტია ამ რეგიონში. და გამომდინარე მოსახლეობის გულისწყრომა, რა თქმა უნდა, ჩემთვის არის გასაგები ის, რომ ხელისუფლებას უნდა თავიდანვე მოეხდინა ამ მოსახლეობისთვის შესაბამისი სტატუსის მინიჭება, იმიტომ რომ მათ ყველამ დაკარგა რაღაც ყველა ფაქტიურად არის მსხვერპლი ომის, აქედან გამომდინარე მათი მოლოდინი იყო, რომ სახელმწიფოს მხრიდან მოხდებოდა არა მხოლოდ იმ დაბომბილი სახლებისთვის კომპენსაციის მიცემა, არამედ თუნდაც სხვა კუთხით, თუნდაც მათ შორის შესაბამისად სტატუსის მინიჭებით, რომ თუნდაც მათ მორალურად იგრძნონ მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, ის რომ თუნდაც მომავალში მოხდება გარკვეულწილად ყურადღების მიქცევა მათი პრობლემებისადმი და ჩვენ დავინახეთ ის, რომ ძალიან ბევრ სამწუხაროდ დღემდე არ აქვს სტატუსი მინიჭებული და ეს არ არის მხოლოდ ნიქოზელების პრობლემა, მე მინდა
ხაზი გაუსვა, რომ მსგავსი საკითხები, მსგავსი პრობლემები ასევე სხვა დასახლებულ პუნქტებშიც შეხვდა და მე მხოლოდ ერთი დასკვნის გამოტანა შემიძლია, რომ როგორც ჩანს ეს თემა და ეს საკითხი არ არის იმდენად პრიორიტეტული საქართველოს საგამოძიებო სტრუქტურებისთვის, იმდენად არის დაკავებული სხვა თემებით, სხვა საკითხებით, სხვა მიმდინარე პრობლემებით, რომ ეს ფაქტიურად ყველასთვის მივიწყებული თემაა და შესაბამისად ან სულაც არ აქვს არანაირი იმედი, რომ შესაძლებელია რაიმე დახმარების იმედი შესაძლოა ჰქონდეთ დაზარალებულებს და შესაბამისად რესურსების მობილიზებაც ამ მიმართულებით არ ხდება და სწორედ ეს არის ყველაზე საგანგაშო და ყველაზე მტკივნეული. ერთის მხრივ რა თქმა უნდა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო აგრძელებს გამოძიებას ომთან დაკავშირებით, თუმცა მისი მოქმედების არეალი არის საკმაოდ შეზღუდული, როგორც ვიცით და ის მხოლოდ რამდენიმე ესეთ ყველაზე მნიშვნელოვან და ყველაზე უფრო მძიმე საქმეს გამოძიებას გულისხმობს რა თქმა უნდა მათ საქმიანობა, თუმცა ძალიან ბევრი საქმე, რომელიც გამოძიებაც ცილდება ჰააგის სასამართლოს კომპეტენციად, სწორედაც რომ ჩვენი საგამოძიებო სტრუქტურების გამოძიების საგანი უნდა იყოს და მათ უნდა რეალურად ბოლომდე მიიყვანონ ამ საქმების გამოძიება. ისევე როგორც შესაბამისად დაზარალებულებისთვის შესაბამისი დახმარების გაწევა და ამ შემდეგ და ჩვენ აქ ხედავთ რომ სერიოზული ხარვეზები ამ მიმართულებით ფაქტიურად ყველაფერი არის შეტოვებული ჰააგის სასამართლოს გამოძიებლებისთვის, ანუ რეალურად რჩება შთაბეჭდილება, რომ ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, მიმართვა კეთდება იქით, რომ საგამ გააგრძელოს გამოძიებამ და საქართველოს თავისი გამოსაძიებელი ფაქტიურად არ გამოიძიოს და რეალურად ეს პროცესები არ მიიყვანოს ბოლომდე. ანუ აქ რაღაცნაირად მე ვხედავ, რომ საქართველოს გარკვეულწილად ქართული მხარე ცოტა არ იყოს პასიურობს სხვადასხვა მიზეზების გამო და ჩემთვის ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მტკივნეული და მიუღებელი, როდესაც ჩვენ სახეზე გვყავს ათასობით ადამიანი, რომელიც დაზარალებულია. ისეთი დახმარება ჭირდებათ, ან ჰააგის პროცესი ვიცით ჩვენ, რომ დროში განუსაზღვრელი პროცესია და პლუს კიდევ მისი მიმდინარეობა არის კონფიდენციური და ანუ ბევრი ვერაფრის პროგნოზირება შეიძლება და ვერაფრი დაიმედება ადამიანს. ვიცი ამ პარალელური პროექტების, პროგრამების შესახებაც. მანუჩა გავაგრძელებთ საუბარს, მსმენელი გველოდება და უსმინოთ. დილამშვიდობის. გამარჯობა, კითხვა მინდა. გამარჯობა. ბატონო უჩა, მე მივიცი რომ მე ასე მგონია რომ თქვენ საკმარისი ცოდნა გაქვთ იმისთვის რომ აი კითხვაზე მიპასუხოთ ნამდვილად. აი თავად რუსეთზე მინდა კითხოთ შეიძლება? ბრძანეთ. ხო, აი რუსეთი მაგალითად დაუშვათ რომ კრემლში აღარ არის ვლადიმერ პუტინი პრეზიდენტი და მოვიდა რაღაცა კეთილი ნობელის პრემიის ლაურეატი ვიღაც პირობითად არ ვიცი და თქვა რომ როგორც თუდად მოვეკეთეთ ამ საქართველოს, გაიყვანოს ჯარი თეორიულად დაუშვათ ესეთი რაღაც და მართლაც უკან წაიღოს ყველაფერი ეს აღიარება, ჯარი გაიყვანოს, დავიბრუნოთ ეს აფხაზეთი, იგივე ქნას უკრაინასთანაც, დაუბრუნოს ყირიმი და ბევრი კარგი საქმე გააკეთოს, ასე ვთქვათ. თავად ამას ბატონო უჩა მაინტერესებს აი რუსული საზოგადოება, ის ხალხი, რომლებიც რუსულ სახელმწიფოს ქმნიან, თუ რუსულ სახელმწიფოს მართავენ. მე არ გეუბნებით ახლა კრასნოიარსკში რომ მასწავლებელი მუშაობს და ცხოვრობს, ის რას იფიქრებს, როგორ შეხვდება, მაგრამ თავად ამას, აი რუსეთმა რომ ახლა ასე დაიწყოს, როგორ შეხვდება რუსული საზოგადოება, გაიგებს თქვენი დაკვირვება, როგორ ვერ გაიგებს, თუ ითქვის ეს რუსული საზოგადოებაც, რომ მართლაც რაც თუდად მოვეკეთეთ ბევრ ვინმეს ამ წლების განმავლობაში. როგორ შეხვდება ამას, გაიგებს ამას რუსული. დიდი მადლობა ზარისთვის. რა თქმა უნდა ძნელია ამ კითხვაზე პასუხი ვიღაც ისე იფიქრებს და ვიღაც სახაფასხის გაცემა, თუმცა ჩემთან ერთად მაგალითად სტრასბურგში იმყოფებოდნენ რუსი უფლებადამცველები, ადვოკატები, რომელთა პოზიციაც იყო ანალოგიური, ისინი ამბობენ, რომ არანაირი სანქცია არ უნდა მოიხსნას რუსეთს, პირიქით უფრო უნდა გაძლიერდეს საერთაშორისო ზეწოლა იმისთვის, რომ მოაიძულოთ რუსეთი შეასრულოს ის საერთაშორისო სამართლის ნორმები და ის ვალდებულებები, რომელიც გააჩნია და არ მოხდეს ასეთი უპირობო დაბრუნება იქ, საიდანაც მოხდა მისი ასე ვთქვათ გაშვება და ეს რა თქმა უნდა პრობლემა არსებობს რუსეთში, არსებობს ცალკე პროპაგანდის საკითხები, რომელიც საკმაოდ აქტიურად მუშაობს და მოსახლეობის დიდი ნაწილი არის შეიძლება ითქვას რა პროპაგანდის მსხვერპლი, მაგრამ მე ასე იმედი მაქვს და მაქვს ასევე შეხება გარკვეულწილად იქაურ უფლებადამცველებთან ძირითადად და ვიცი რომ საზოგადოება ნამდვილად არ არის კმაყოფილი იმ მდგომარეობით, რომელიც რუსეთშია შექმნილი, მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიები თავისას აკეთებს და შესაბამისად მათ წტომა აქვთ გარკვეულწილად ალტერნატიულ ინფორმაციაზეც და ყველაფერი ისე არ არის როგორც აქედან ჩანს, რომ თითქოს ყველა იზიარებს პუტინის პოზიციას. ეს ნამდვილად ასე არ არის და მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი სწორედ ამ ვიზიტის დროს, როდესაც შევხვდი არაერთ რუსეთის მოქალაქეს, რომელთაც სრულიად განსხვავებული პოზიციები აქვს და მე იმედი მაქვს, რომ მოვადრო, როდესაც რუსეთს მოუწევს საკუთარი ვალდებულებების შესრულება, თუმცა მანამდე რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ
ყველა მექანიზმის გამოყენება, ყველა შეხვედრის გამოყენება მოხდეს იმისთვის, რომ ყოველთვის საერთაშორისო საზოგადოებას რუსეთს შევახსენოთ ის, რაც ხდებოდა ჩვენთან თუნდაც წლების წინ, რაც ხდება დღეს საოკუპაციო ხაზზე და რაც ხდება თუნდაც უკრაინაში და სწორედ ამ მიმართულებით უნდა იყოს ჩვენი ფოკუსი მუდმივად. მანამდე სანამ ეს ცვლილებები რა თქმა უნდა რუსეთში განხორციელდება. ხო, ასე არ არის პუტინის რეჟიმი აწუხებთ რუსეთის მოქალაქეებსაც, ძნელია განსაზღვრა რა პროცენტი ხედავს, ვინ როგორ ხედავს, ვის მოწონს, ვის შეიძლება გული დაწყდეს იმ სცენარზე, რაც მსმენელმა აღწერა. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ, კიდევ ყავს მსმენელი, კარგი, გავაგრძელებთ ჩემი შეკითხვით და დავუბრუნდები ნიქოზს. ბანოუჩა, თქვენ აღწერეთ ვითარება რაც არის, გამოკვეთეთ პრობლემა რაც არის. რა გზა არსებობს ამ ადამიანების ინტერესების დასაკმაყოფილებლად? მე არ გულისხმობ ამ წუთას ჰააგის პროცესს. Έτσι ერთობით მე ვფიქრობ, რომ დავანებოთ საერთოდ თავი გამოძიებას, რომელიც მიმდინარეობს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სახეზე გვყავს ათასობით ადამიანი, რომელიც არის ომის მსხვერპლი, მას აქვს საკუთარი დღის წესრიგი, საკუთარი პრობლემები და ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელსაც ყოველთვის ამ სოფლებში ვიზიტების დროს ვაწყდები, არის ის, რომ ფაქტიურად რეგიონი იცლება. ანუ შიდა მიგრაცია ფაქტიურად არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რომელიც აქ დგას. მიუხედავად იმისა, რომ სხვათა შორის სახელმწიფომ გადადგა გარკვეული ნაბიჯები, ხო, მოგეხსენებათ არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა, გაზიფიკაცია მოხდა, ანუ მოხდა ამ კუთხით ძალიან ბევრი რამის გაკეთება გარკვეულ დასახლებულ პუნქტებში, მაგრამ ეს იყო, მე ვფიქრობ, არასაკმარისი. ჩვენ სახეზე გვაქვს რეალურად უფრო მზდადი მიგრაცია, მოსახლეობა მოდის, ფაქტობრივად ბავშვები რეგიონში აღარ დარჩნენ. ძალიან ცოტა არის იგივე საბავშვო ბაღების, სკოლების კონტინგენტი შეიძლება ითქვას, რომ არის ძალიან მიზერული და წლიდან წლამდე მე როცა ვკითხულობ სპეციალურად ამ საკითხს, ხედავ რომ უფრო წარიელდება. ის კი არა, ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც 2008 წლის ომის მსხვერპლი იყო და ჩვენ რა თქმა უნდა სიები გქონდა, იმიტომ რომ იმ დროსაც ვახდენდით დოკუმენტირებას, უფლებების დარღვევების და შესაბამისი დახმარების აღმოჩენას მოქალაქეებისთვის. ჩვენ გაგვიჭირდა ძალიან ბევრი მსხვერპლის მოძებნაც კი. მათი ნაწილი უკვე აღარ არის ცოცხალი, მათი ნაწილი უკვე თბილისში ან საქართველოს სხვა რეგიონშია გადასული. და რაც ყველაზე საგანგაშოა, საკმაოდ დიდი ნაწილი ამ ადამიანების შრომის უნარიანი მოსახლეობა მოსხედელობაში არიან უკვე უცხოეთში წასული და მათი ასე ვთქვათ მოძიებაც კი იმისთვის რომ თუნდაც კონკრეტულად იგივე სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით მათ მიიღონ ბენეფიტები სახელმწიფოსგან ხომ უკვე შეუძლებელიც კი ხდება მათთან დაკავშირებაც კი და ეს არის მე ვფიქრობ პრობლემა რომ სამწუხაროდ სახელმწიფო სტრუქტურებს საგამოძიებო ორგანოებს არ აქვს განახლებული ინფორმაცია ომის მსხვერპლთან დაკავშირებით ხო ვინ არიან ომის მსხვერპლნი დაზარალებულები მათი საკონტაქტო მონაცემებიც კი და პრობლემა სწორედ ეს არის ხომ ერთის მხრივ ჩვენ ყავს დევნილები რასთან დაკავშირებითაც უფრო შეიძლება ითქვას რომ უფრო გასაგებია სახელმწიფოს პოლიტიკა და შესაბამისად მათ მიმართ გარკვეული პროგრამები ხორციელდება მაგრამ განსაკუთრებით საგანგაშო ასევე არის სწორედ საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში არსებული მდგომარეობა რადგან მათ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს არ აქვთ დევნილის სტატუსი ისინი ვერ იღებენ იმ შემწეობას რომელიც მათ ეკუთვნით სახელმწიფოსგან თუმცა პრობლემები იქ არანაკლებია პირიქით კიდევ უფრო მეტი უსაფრთხოების ზომები და უსაფრთხოების კუთხით მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმებულია იქ და მე როგორც ვახსენე ადამიანებს სხვა არაფერი დარჩენიათ ის რომ დატოვონ და სხვა შორის ასობით სახლი არის მიტოვებული დღეს იქ და ეს თუ ასე გაგრძელდა რა თქმა უნდა წელიწადში შესაძლებელია მხოლოდ რამდენიმე ადამიანი იყოს ამ სოფელში მოსახლე და ჩვენი მიზანი და ამოცანა უნდა იყოს სწორედ პირიქით სხვა დამატებითი ალტერნატიული ახალი პროგრამების განხორციელება იმისთვის რომ მოხდეს იქ მაცხოვრებელი ადამიანების დამაგრება მათი გაძლიერება სხვა ეკონომიკური პრობლემების მოგვარება ხო თუნდაც ის რომ ხელი შეეწყოს უფრო მეტად გარკვეულწილად სხვა ეკონომიკურ საქმიანობას ის რომ მუშაობა არის რა თქმა უნდა ყველაზე დიდი პრობლემა სიღარიბე აქედან გამომდინარე თანდევი პრობლემები აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ სახელმწიფოს მართებს კონკრეტულად ამ ტერიტორიებზე მაქვს საუბარი ომით დაზარალებულ სოფლებზე საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებზე გარკვეულწილად ახალი პროგრამის შემუშავება რომელიც იქნება მიმართული იმისთვის რომ მოხდეს იქ არსებული სოციალ-ეკონომიკური და უსაფრთხოების კუთხით არსებული მდგომარეობის მკვეთრი გაუმჯობესება. სხვანაირად მე ვერ ვხედავ რომ იქ შესაძლებელია რაიმე კარდინალურად შეიცვალოს უახლოესი წლების განმავლობაში და ეს არის სწორედ სახელმწიფოს ვალდებულება. ეს არ არის რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციების ვალდებულება, თუმცა ვიზიტის დროს შეგიძლიათ ნახოთ იქ რომ ძალიან ბევრი ევროპული თუ ამერიკული ორგანიზაცია ჩართული ასევე სხვა პროგრამის განხორციელებაში და შესაბამისად ხდება საერთაშორისო დახმარების გამოყენება, მაგრამ სახელმწიფო
სახელმწიფოს აქვს საკუთარი ვალდებულება, საკუთარი მოქალაქეების მიმართ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ძალიან კარგად გააცნობიერებს ხელისუფლებამ. ჩვენ ვიცით უჩა ნანუაშვილია ჩვენი სტუმარი 2-3 წუთი გადაგვრჩა საუბრის დასრულებამდე 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ჩვენ ვიცით იმ პრობლემის შესახებ, რასაც ქვია მიწის ნაკვეთების დაკარგვა, ამ ნაკვეთებთან წვდომის შეზღუდვა, როგორც პროცესი. არა ის, რაც თქვათ ერთ დღეს ასე მოხდა და ამის შემდეგ რაღაც რეალობაში ცხოვრობთ. რა შვება ადამიანი ჩვენ მსმენელისთვის რომ ნათელი იყოს, აი მოქალაქე რომელიც ცხოვრობს, გადაურჩა შეიძლება მისი სახლი დაბომბვას, გადარჩა თავადაც ცოცხალი, გააგრძელა ცხოვრება, მაგრამ ესე ვთქვათ, შეეზღუდა და აეკრძალა წვდომა იმასთან, რითაც ის თავს ირჩენდა. იყო დასაქმებული და მეტნაკლებად ჰქონდა შემოსავალი აქედან. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ვინ და რა იცავს მას? სახელმწიფო იცავს, უნდა იცავდეს ვეღარ წავედი ჩემს ბაღში. სწორედ ეს არის, რომ სახელმწიფოსგან ასეთ შემთხვევაში მოქალაქეს ეკუთვნის კომპენსაცია გარკვეულწილად. სწორედ ეს არის მთავარი მოთხოვნა, მაგრამ ამისათვის აუცილებელია, რომ დადგინდეს ფაქტი, დადგინდეს ის, რომ ეს მოქალაქე არის ნამდვილად დაზარალებული. რთულია ეს ბატონოუჩა. მე ვფიქრობ, რომ რთული არ არის, შესაძლებელია, თუკი ამის ნება და სურვილი იქნება, თუმცა ჩვენ სამწუხაროდ გვაქვს ასევე შემთხვევებიც, პრეცედენტები, როდესაც პირიქით ხდება, მოქალაქე იკანონებს საკუთარ საკუთრებაში, საკუთარ მიწას და საჯარო რეესტრის არაზეც ყვებოდით ადრე მახსოვს ეს შემთხვევა. დიცის შემთხვევა იყო, დიახ, და სამწუხაროდ ეს შემთხვევები არის კიდევ სხვა სოფლებშიც არის, სადაც ექმნებათ პრობლემები, თან მოგეხსენებათ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული დროსთან, რესურსებთან, გარკვეულ ფინანსებთან, რის შეძლებლობას მოქალაქეებს არ აქვთ, თან ეს ყველაფერი არის პრინციპში ერთმანეთთან ურთიერთდაკავშირებული. ამიტომაც მოქალაქეები სამწუხაროდ თავს იკავებენ შემდგომ უკვე დაკანონებას. და აქ სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფოს კონდეს პოლიტიკა, პირიქით ხელი შეუწყოს ადგილობრივებს ყველა ის საკუთრება დაიკანონოს, რომელიც მათ მფლობელობაშია. ხომ სამწუხაროდ ძალიან ბევრს წლების განმავლობაში რეალურად არ აქვს დაკანონებული ის ფაქტები, რომლისაც განკარგავენ, ან ვერ განკარგავენ და შესაბამისად ეს პროცესი უნდა წავიდეს წინ და აუცილებელია რომ მათ მიიღონ შესაბამისი სტატუსი. რა არის ამის შეფერხების მიზეზი? ჩემს გაუგებარია, ანუ ეს პრობლემა წლების განმავლობაშია დაგროვილი, ამაზე არაერთხელ მქონდა საუბარი, მათ შორის ჩემს ახლავდამცველობის დროსაც იყო შეპირება, რომ მოხდებოდა რეალურად ამ პროცესის წინწაწევა და განსაკუთრებული პრიორიტეტი სწორედ მიენიჭებოდა ომით დაზარალებულ მოქალაქეებს და ამ რეგიონში მოხდებოდა პირველ რიგში სწორედ მით უმეტეს როცა საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის ცოტა არ იყოს უფრო უსაფრთხო რეგიონი არ არის, მოგეხსენებათ იქვე არის განლაგებული საოკუპაციო ჯარები და უსაფრთხოების კუთხით რა თქმა უნდა არსებობს გარკვეული შეშფოთებები, მაგრამ ეს არ არის მიზეზი საბაბი იმისთვის, რომ რეალურად მოქალაქეებს საკუთარი უფლებების რეალიზაციაში ხელი შეუშალოთ. პირიქით, სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს, მათ შორის რა თქმა უნდა ძალოვანი სტრუქტურების გამოყენებითაც, რომ მოხდეს მათი უფლებების დაცვა და თუნდაც დაკანონება იმ საკუთრების, რომელიც მათ გააჩნიათ. ახერხებთ იყო შუამავალი ამ ადამიანებისთვის სახელმწიფოსთან. ჩვენ რამდენიმე შეხვედრა გავმართეთ სხვათა შორის და მიზანი სწორედ ეს იყო, რამდენიმე საქმე რეალურად მოგვარდა და მე იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი უფრო შორწავა და შეძლებთ არაერთი ადამიანის დახმარებას. უჩა ნანუაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ადამიანის უფლებათა ცენტრის პროექტის დირექტორი, ყოფილი სახალხო დამცველი. ძალიან დიდი მადლობა უჩა მობრძანებისთვის. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, დილის საუბრებს უსმენდით თქვენ, რომელსაც უძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა ლეჟავა იყო ხმის რეჟისორი. გემშვიდობებით, ხვალამდე.